Где это было? კისლოვოდსკი. მხოლოდ კისლოვოდსკი. ესე იგი მე ალიოშინკა. ანუ თვალი გაასწორე. მე? ო რაც გიგავს ეს? გააგრძელეთ, გააგრძელეთ. და რა მჭირს თვალზე? ხედა, მე ხედა მზეს. ეს მე მგონი ბევრი შავი ფანქარი გისწირა. არა, იცი? სიგარეტის ბოლია. გაიცემ. პლამენი პრივეტი солнечного Батуми. აა, ანეკდოტი. Сейчас в Батуми 9 часов. ერთად მე მინდა მოკითხვა გადავხდე. მანგარიში არ მოვიცვალო? კი. საქმე და პრობლემა იმაშია, რომ მოკითხვის გადასაცემიც არ მყავს არავინ, თორე გადავცემდი. თინა გადასცემ მოკითხვას ვინმეს? მე არ მყავს არავინ, ვისაც გადავცემ. აი, ეს პასუხი. არის განათლებული ოჯახის შვილი, წესიერი ოჯახის მე თვითონ არ ვარ განათლებული. გეტყობა რა განათლებული ხარ. MBA იქნები ერთ წელიწადში, შვილო. ახლა როგორ გვხდება? კაცო, მორჩა.